ზიმა მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მის წამყვანი ზიკო ვარ და დღეს გვექნება, დღეს დავარეაქტებთ რამდენიმე ტრეკს, მანფლექსის ორ ტრეკს. ამ ვიდეოს დიდი ალბათობით აწერია რა გვაქვს ახალი. მანფლექსის ორი ტრეკია, სავარაუდოდ ორივე კლიპით და კონტრას აურა კენი როუსთან ერთად რა. კენი როუს ძალიან მეცნობა. ეს არტისტი. არ ვიცი. სავარაუდოდ არ მახსოვს საიდან მეცნობა, მაგრამ მაგრად მეცნობა. მოკლედ, ესეთი ამბავია, კონტრა ძალიან კი არ გვანებივრებს ახალ-ახალი ტრეკებით. ნუ ოკეი, ეხა ჰიპ-ჰოპ არტისტები ბევრია ეგრე და ნუ ჩვენც მივეჩვიეთ, მაგრამ ნუ მაინტერესებს დიდი სიაოვნებით ნახავდი წესით არის კლიპით. თან კლიპის thumbnail-ზე ისეთი რაღაც ხატია, ეგ თუ კლიპშია, მით უმეტეს ძალიან საინტერესო იქნება. მანფლექსის Long Lives დავარეაქტებთ და Corazon Roto. ესპანური შემომესწავლება მალე ამის ხელში. ოკეი, პრინციპში სანამ რეაქცია გადავალთ, მანამდე მინდა იცოდეთ, რომ GShop-ი გახდა ჩემი გადაცემის ერთადერთი პარტნიორი და გვიაპდეიტა კომპი, რომელიც თავის დროზე PC Builders-მა აწყო და მადლობა ამისთვის ორივე კომპანიას, GShop-საც და PC Builders-აც. თუ კომპიუტერული პერიფერია გსურთ, მისაღებ ფასად, ხარისხიანი რაც მთავარია, შეგიძლიათ რომ GShop-საც შეეხმიანოთ, PC Builders-საც შეეხმიანოთ, ორივე კომპანიის ლინკი იქნება აღწერაში. რაც შეეხება კიდე მეტი პრინციპში არაფერი, ეს დღეები გაგანებივრებთ ბევრი რეაქტით და ხაზზე დავრჩეთ მოკლედ რა. ბიტმეიკერების ბეთლს დავიწყებთ ძალიან მალე, დიდი ალბათობით აპრილის დასაწყისიდან უკვე დაიწყება, იმიტომ რომ შევარჩიეთ 16 ადამიანი, 16-დან 13 დარჩა, 13-დან ეხა 8 უნდა შევარჩიოთ, რომელიც პროექტში მიიღებს მონაწილეობას და პროექტი გამოვა დიდი ალბათობით იდეალური. ველოდებით რაღაც ფინანსურ მხარეებს და წესით ეგეც მალევე მოგვარდება და მეც დავიწყებ იმას, რაც ძალიან დიდი ხანია მინდა. კაი, პრინციპში შეგვიძლია რომ გავეშვათ, კონტრას მინდა პირველი რომ მოусმინო და ვნახო თან ვიდეო მუსიკალური. ხო, კიდე რაიმე ხო არ მოვიწყდება, არც არაფერი. წავედით, არხს იწერთ აუცილებლად, ამ ვიდეოს ალაიქებთ. ვარკეთილი თქვენთვის არ არის. ვარკეთილი სამი სუხი შვილი გენგ. Boy, boy. ამბოზების ვეცემი ხმამაღლა, ვეცემი ხმამაღლა. ისე წამოგექი ფეხზე რო აქ ყველამ გაბაგა. ზის მიდივარ სცენაზე ნოტერ დამივარ დამაღლა. ვეცემი ხმამაღლა, ვეცემი ხმამაღლა. ისე წამოგექი ფეხზე რო აქ ყველამ გაბაგა. ზის მიდივარ სცენაზე ნოტერ დამივარ დამაღლა. როცა კაი ვაიბი ტრიალებს არ ვიტვლი მონეტებს. გადავეცი ეს ბლანტი ხალხს ვარ როგორც პრომეთე. ჩემში და ქაოსს მუდამ დავატარებ შუშის ბანკით. ხალხს ვაერთებ დიდი ძალა ვარ უძლელი პოვერ ბანკი. სადაც დავდგი ფეხის ხოდო პლუს 1000 აურა. ბუნებით ლამაზი ვარ და ამას წყალი არ გაუვა. მშრომელი ფუტკარი დავიპოვე ჩემი საკვები ბლანტში ლამაზი ყვავილები, ფლორა და ფაუნა. ეს უბრალოდ რიპაჩები, ნუ მეჭიბრები, გაჩერდი ნუ მედრები, მაგ მაჩეტე, მაგ ჩეტით ნული დაჩები, მაგ გული მიტოსკილები, ჩემთან ვერ გაიკაჩები, როგორც არის ფინანსასთან სულ ტყუილად იხარჯები. რო შევდგი ფეხი ინდუსტრია ზუსტად მაშინ წაგერთვა ჩემი ნაშა როგორც ჰიტა, მაშინც არის number 1. გინდა ლაივები, სტრიმები და თემას ვერ მოეშვი მუსიკით ფულს იშოვი თუ მუშაობ. ახალგაზრდა ილია ჭავჭავაძე ვიცი მიმზერს ყველა ვიცი ამბიციას ვიცი მტკიცეთ ათიანში მიზნებს ერთ დროს ვაბიჯებდი ჭვრიცებს. ნუ ხა მეკითხები მიზეზს ჩემი ნაშას თოჯინაა, მაგრამ შენი ანაბელი შენი დრო წამები მთავრდება მას აღარ ველი. ვარ ისეთი თესლი ჩაჩი პიტიმზეს პირველი ვეღარ მაგავებე კოკა მაგაველი. ჩიკი აჰა ფორმის ბიგი აჰა ამ რეპერს პარსაო მე ვარ ბიგი აჰა მე მიწვიდი აჰა შეხარ გნიდა აჰა სამოთხე თუ ჯოჯოხეთში მოგისდიდი აჰა. საუბარი თავიდან მიდივარ ჩემი განახდა მთელი გენგი აქ ხელში. როცა გამდენი ვიღაც ასლავს იგონეს ჯორებს აფავს მოვიგებ ჩვენი თავშობს და მერე ვასხოთ ქანდას ნახე ბევრი სიხალფე და მაინც ვითმენ აჰა საკათრისი პასუხები ყველას დისე აჰა მე რამდენი ტრეკი ამბიციებს ვიძენ აჰა არ გეგონოს მიზავს დები კენია ბიძე აჰა ჩვენთან მხოლოდ წმიდა აზრი შევი კარითელი გენ გადავავსეთ ეს და ფასი მათი ზიან ჩვენი სლენ ჩვენი გავიმარჯვეთ სადაც არავინ არ გველოდით და ვინ შეგვაქცია სულ კი დარჩა ტრაკში პენოთი მერე მიზნებს კვლავ არასდროს არ მიყვები ერთფეროვან დინებას ამდენი ნაშიერი ვხედო კბილებს ილესავს და თუ კი ვერ იპოვნი თავს მაინც ვიღებ კვალს ვეწევი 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 ხმამაღლა ვეცემი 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 ხმამაღლა ისე წამოდექი ფეხზე რო აქ ყველამ გაბაგა ზიზმიდე ვარ სცენაზე ნოტერ დამივარ დამაღლა ვეწევი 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 ხმამაღლა ვეცემი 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 ხმამაღლა ისე წამოდექი ფეხზე რო აქ ყველამ გაბაგა ზიზმიდე ვარ სცენაზე ნოტერ დამივარ დამაღლა. ოკეი. მოდი გულახდილები ვიყოთ. ნუ კონტრა ბევრად მომეწონა ვიდრე Kenny Rose-ი. იმედია სწორად ვამბობ სახელს. იმიტომ რომ Kenny მაგ რაც იბაზრა ნახე. ნახე. პასუხები ყველას დისზე და მე რამდენი ტრეკი ამბიციებს და მოიცა უნდა ვნახო. უკან ის ატო დგას? საღოლ ატო. Kenny Rose. Bro, 4 ტრეკი გაქვს. ერთი არის 7 წლის წინ და დანარჩენი 5 ტრეკი გაქვს. ერთი არის 7 წლის წინ, დანარჩენი ყველა 1 წლის წინ. ხო და აი ამ ხუთს ვერ მივხვდი პროსტა და არ მომეწონა რომ აი ყველა გადავდი, ყველას ის უქენი, ყველას ეს უქენი, აი რაღაცა ყველას პასუხი გავეცი. ანუ ამ დროს ალბათ უფრო მეტი ტრეკი უნდა გქონდეს წესით და უფრო აქტიური უნდა იყო, როცა ალბათ ამას ამბობ ტრეკში რა. მე ძალიან მომეწონებოდა იგივე ფლეივა Kenny Rose-ისგან, რაც ჰქონდა მაგალითად კონტრას მისამღერში. ანუ ალბათ უფრო მშვიდი გამისწორ, როგორც დაიწყო, აი ალბათ უფრო ეგ ვაიბი გამისწორდებოდა რა, უფრო მშვიდი, უფრო წყნარი, უფრო რაღაცა არ ვიცი. ჩემთვის მხოლოდ და მხოლოდ. მეტი არაფერი ისეთი. ოკეია, good, წარმატებები და რავი, კონტრას მე მაგალითად როგორც ბეთლზე, ისე ცალკეულად როგორც არტისტს ორივე მხარე მომწონს რა. მე მაგალითად აი ეგრე ორივე მხარე, აი Sky-ს ორივე მხარე მომწონს კიდე, ბეთლის მხარეც და აქეთ არტისტული მხარეც რა. არტისტულია ისიც მომენტ, მაგრამ შემოქმედებით მხარეზე მაგ ლაპარაკი რა, მუსიკალურ შემოქმედებით მხარეზე. ხო და კონტრაც ერთ-ერთი ეგეთია, რომელსაც ორივე ძალიან კარგად გამოსდის და რავი, წარმატებები. კაი, შეგვიძლია გადავიდეთ Maflexის Long Life-ზე. წავედით. რა სიმღერა გააცოცხლა? მაგიჟებს შენი ხმა, შენზე ვფიქრობ ბევრს, ის ხო არავის გავს, მხოლოდ მე მძამ, როცა მიყურებს მე, ის უყურებს ათას მონას უდრის, როცა მე გიხრით თავს. რამაგარია გიორ სექსოთენ, ჩვენ ყველაფერი გვიხდება ბე. ნუ უსმენ ჭორებს, შენ უბრალოდ ესეთი ბანდიტი პრობლემატური ბიჭი გყავს ბე. სიაბრელე არ ნუ გასაპოიტებე ბე. ზურგიდან სისხლი მაქვს, თბილიდან ითფებოდა. დავწყვიტე კავშირი, მუდამ ჭორებს ყვებოდა. მადლობა ჩემ ქალს, რომ მუდამ ჩემი ჯეროდა. ვისაც შეხო მარჯვენა ყველა წვებოდა. ვისაც შეხო მარჯვენა ყველა ტყდებოდა. გასხივოსნებულებთან იქ მუდამ ბნელოდა. უნდა მოვითმინო ხელი მეკავებოდა. ბიჭი გაბზარული ქუჩაში არ ვარგოდა. ნენტი დაპრესავდა სულ ყველაფერს ყვებოდა. ზოგი ისეც მორწმული რად უნდა შეყოფა. ზოგი ისეთი ყლე იყო მერიდებოდა. ბონებს პაჭმევინებ ახლოს რატომ ყოლოდა. თაშიო მისველი ჯაფონჩხული პურია. ჩემი ხედვას არისკო ეს საქმე რთულია. 600 ჰარალე და მაგ ექსტრა ფუნქცია. 600 ჰარალე. ვაუ, მხოლოდ ეს, მხოლოდ მე მაგ, მხოლოდ მე მაგ. თუ უყურ ჩემ ხმას, უყურ ჩემ ხმას, თუ უყურ ჩემ ხმას, თუ უყურ ჩემ ხმას, თუ უყურ ჩემ ხმას. მე ვარ ქუჩის პისო, მამურ ჩარჩოებში ვცხოვრობ. არავისთან რეკავ, მაგრამ არ ვარ უპატრონო. ჩემი ხედვა მაღარო, ეს ოქრო მოვიპოვო. მე თუ დედას მოვუტყნავ, რატო გახიოთ რომო? ფლეტო გენერალო, ყველა სივრცის დირექტორო. კვალი აურიო, წითელ კუდი მოვიშორო. შუშაზე დავეცი და მიჯერე პროკურორო. ჩემი გჯერა შვილი ვიყო. მადლობა იმ ექიმებს, ვინც მე შემიწყო იქ ხელი. ექიმებმა იცი, შემთვის იყო არაფერი. სახეში მოხდა მერე გახდი ტრეკზე მისამღერი. ბიჭო სად იყავი ყურადღება მომაკელი. არ ვიცი. ევროპა არა. გოზარონ როდო. აუ ესეც არ იყოს რა მსგავსი და ცოტა რაღაცა მებაზრე. მე დამეწყო სისხლი დღე. მქონდა ცოტა დრო და სხვა გეგმები მე არის დარტო სახლში მოვალდე. მე ვარ ქუჩის პისო და მას პატივს ეინო. ქუჩას არ ვენდობინო, ქუჩას აშიშიავო. ვიცი მოვა ჩემი დრო. უა უა მტრებთან მარტო ხარ ღამეა. შენ კი სადაც კაებში ხარ ჩვენზე არ გიფიქრია. იმიტომ რომ თვარეა. რაც არ უნდა მოხდეს ვიცი წასვლა ადრეა იქეფვე. მახსოვს როცა მარტო იყავ მე მოგეცი ხელი. და რატო განვიკიცხო მე იქეფვე. დაკრეფილი ყვავილების თუ წითელი ველი. მამა ფლეტო როლე. უა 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 უა. შვილო ყველაზე ძლიერი ხარ მაშინ როდესაც ხარ მარტო. თავგზავ მარტო გული დამტკივა. ჩემი გული ძალიან გრილი ღამით ცივა. პატარა ვიყავი როცა მქონდა ხილვა. არავის არ დაიჯერო მითხრა შვილმა. ვისრი სიტრაკი აქვს დამანახა ჭირმა. ცოტა დამალაგა ბაღში უფლის ხილმა. ყველაფერს ვაშავებ როცა ძამშია. თავი შეიკავე არ გაგაგიშოს ხილმა. ამ ხილმა, ამ ნიღაბის ახიესელ ხილმა. თვიბებს მე შევხედე მშვიდმა. ამ სიგიჟემ დასუფთა შიშმა. ნო, ვარანდობი ქუჩას ნო. ქუჩას აშიშიავო. ვიცი მოვა ჩემი დრო. უა უა ღამით ქუჩას ვაკოცე. ტრევიჯანი დავლოცე. ხედვით ქოქოს ვაჯობე. ბლა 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 ჩუდან პოვე. მივიღე იმ ბიჭებს მე. არა ჩვენ ვარ დაეცე. ტკივილს ხო არ გაექცე. დედის ხმები ვარიგე. მარტო ის სულ მარტო. ის მარტო. რა კოლაჟი გააძრო ძმა. შენ დაეწყო სისხლი დღე. მქონდა ცოტა დრო და სხვა გეგმები შენ გახსოვს ღამით მოგითხანიდე. მე ვარ ქუჩის რომეო და მას პატივს ეინო. ვერ ვენდობინო. ქუჩა საშიშია, ვიცი მოვა მალე შენი დრო. აი, ვერ გავიგე რისი თქმა სურდა ავტორს, მაგრამ რაღაცნაირი რომელ ტრეკს გავს? რომელიღაცა ტრეკს მაგრად გავს. მადლობა, რომ უყურებთ ამ არხს და ვიდეო დაალაიქეთ აუცილებლად და კომენტარებში დაწერეთ რა დავარეაქტო და აუცილებლად დავარეაქტებ. თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი ზიკო ვარ, მომავალ შეხვედრამდე.